ევროკავშირთან ინტეგრაციის საგზაო რუკა არის უმნიშვნელოვანი დოკუმენტი, რომელიც აუცილებლად გახდება ზოგადად ქვეყნის განვითარების გზამკვლევი. ეს არ არის მხოლოდ ინტეგრაციის რუკა, ეს ერთგვარად შიდა პოლიტიკის დოკუმენტიც უნდა გახდეს და გახდება კიდევაც, იმიტომ რომ ამან უნდა განსაზღვროს მთელი მომდევნო პერიოდის განმავლობაში საქართველოს განვითარების გეზი და ამ გეზის შეუცვლელობა ევროპული ინტეგრაციის გზით. ეს იქნება ერთგვარი ახალი ძალის მიმცემი ქვეყნის განვითარებისთვის, რომელიც ახალ სუნთქვას გაუხსნის და კონსოლიდირებას მოახდენს ჩვენი საზოგადოების იმ უმთავრესი მიზნისკენ, რაც არის საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაცია.